ეს არის ნიკოზის საერთაშორისო ანიმაციური კინოფესტივალის პირველი თბილისური პრეზენტაცია. მთავარი მიზანია, რომ უფრო ფართოდ გაიგონ კინოპროფესიონალებმა, თუ რას ნიშნავს ამ ფესტივალის არსებობა. ეს არის ძალიან დიდი კულტურული ზეიმი, რადგან მოქმედება ხდება პოლიტიკურად ძალიან ტრამირებულ ადგილას, ნიკოში, სადაც რუსის ტანკი 300 მეტრში დგას და ამ დროს ჩაისახა 2 წლის წინ ფესტივალი, სადაც ადგილობრივი მოსახლეობა დაკავდა, ადგილობრივ ბავშვებს აქვს საშუალება, რომ ისწავლონ მეტი ანიმაციის შესახებ, თავად გაახმოვანონ ფილმები, ჩანახატები გააკეთონ, ძალიან ბევრი საერთაშორისო სტუმარი ჩადის და ამ მხრივ ნამდვილად დაიმკვიდრა თავის სახელი, როგორც პროგრესულმა ღონისძიებამ. ამ ფილმზე საკმაოდ დიდ ხანს მომუნდა, ხა თვითონ უშუალოდ როდესაც მოსამზადებელი პერიოდი ქონდა საკმაოდ დიდ რაღაც, დაახლოებით 6 წელი. და მე 2 წელი წარმახვალი მომუნდით უკვე აი მას შემდეგ, რაც კინოცენტრამ ხარი დაგვეჭირა და ფინანსურად დაგვაფინანსა, 2 წელი წარმახვალი მომუნდით ამ ფილმში მუშაობას. რისკი მაგვინდა და ჩვენ გინდა და დაგვენახა, შეგვეცა და გეჩვენებინა ვან გოგის როგორც ადამიანის, როგორც პიროვნების და მისი ძმის ურთიერთობა, რა დაგვენახა მაყურებლისთვის რაღაც. რატო ვან გოგი? როგორც ეს დილის თქვი, ალბათ იმით, რომ ყველაზე ახლობელი აღმოჩნდა რაღაც ჩემი ცხოვრების იმ პერიოდში, როცა დავისკი მუშაობა. მე ვიცი ერთი რამ, რომ ის რომ სრულიად ახალგაზრდა თაობა თავის დებიუტში დასვავს ასეთ პრობლემას, როგორც ფსიქოლოგიურს, ასევე მხატვრულს, ასეთ მაღალ ამოცანას დასვავს და იმას დაადგავს თავს, ეს უკვე ძალიან დიდი გამარჯვება არის. და მე ვფიქრობ, რომ აი დღევანდელ დღეს აქ წარსდგა ჯგუფი, რომელიც თუ სწორად იცხოვრებენ თავის ცხოვრებაში, შემოქმედებით ცხოვრებაში და მოქალაქეურ ცხოვრებასაც გულისხმობ, მე ვფიქრობ, რომ მათი სახით ქართულ ხელოვნებას ეყოლება საინტერესო ადამიანები. მომდევნო ფილმი აი ახლა უკვე დასასრულისკენ მიდის, მუშაობთ ვებხვი და მოყმეს მიხედვით ფილმზე. დამთავრების პროცესში არის უკვე და პარალელურად უკვე დაინტერესდნენ გერმანელები და უკვე გაკეთდა გერმანული თარგმანი და ჩაიწერა კიდეც ეს გერმანული, ახლა პოლონელები ამზადებენ. ასეთი ვერსიები იქნება, ხა ეს პოეზია უკვე და პოეზიის ასეთი დუბლირება ცოტა ძნელია, ამიტომ ალბათ უნდა გაკეთდეს სხვადასხვა ენებზე ვარიანტები. ეს სიმართლის მსგავსია და ყოველთვის ადამიანური ქცევა.